მეგობრებო და კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს YouTube არხზე. დაგიბროდით მორიგი საინტერესო რეცეპტით. ვიცი რომ ძალიან გაინტერესებთ ხოლმე ჩემებული რეცეპტები და ძალიან ხშირად უყურებთ ხოლმე, ბევრი მეკითხება კიდევაც რომ როდის გადავიღებ რეცეპტის ვიდეოებს. Da, ხშირად გაჩვენებთ ხოლმე უფრო ტკბილეულების რეცეპტებს, ამიტომ დღეს მინდა გადავუხვიო საერთოდ ტკბილეულების თემას და გადავერთოთ ცოტა ხორცზე. Da, დღეს შემოგთავაზებთ ძალიან პოპულარულ ავსტრიულ შნიცელს, რადგანაც ვარ ავსტრიაში, გადავწყვიტე რაღაცა ისეთი ტრადიციული საჭმელი გამეკეთებინა, ამიტომ შემოგთავაზებთ ვენურ შნიცელს. Ძალიან ბევრს ეშლება ხოლმე და ბევრი ამბობს, რომ არის ეს გერმანული კერძი, მაგრამ არა, მეგობრებო, არ დაიჯეროთ, ეს არის ვენური შნიცელი და ავსტრიელები ამაყობენ ამ კერძით, იმიტომ რომ მართლაც რომ ყველგან ძალიან პოპულარულია. გითხრათ კიდევ ერთი რამ, რომ ჩვენთან შარშან იყო რობი უილიამსი ჩამოსული და ესეთი პირდაპირ სცენიდან იყვირა, რომ კიდევ ერთი შნიცელიო იმდენად მოეწონა და მაგის შემდეგ მე მგონი უფრო პოპულარული გახდა ეს საჭმელი. არის ძალიან ადვილი მოსამზადებელი, ბევრი რამ არ ჭირდება, ამიტომ დღეს ყველაფერს გაჩვენებთ. Ნამდვილი შნიცელი კეთდება ღორის ხორცით, ასევე აკეთებენ საქონლის ხორცით, ქათმის ხორცით, არსებობს ასევე ვეგეტარიანული შნიცელი, მოგეთ ყველანაირი სახის შნიცელი არსებობს, მაგრამ დღეს მე გავაკეთებ ქათმის ფილეთი. Რა თქმა უნდა, ყველაფერი წინასწარ მოვამზადე. ქათმის ფილი ადგილზე მაქვს ორი ცალი კვერცხი, ფქვილი და ეს არის საფანელი, იგივე სუხარიკები. Რა თქმა უნდა, გვჭირდება ძალიან ბევრი ზეთი, სამზარეულოს კულინარიული ჩაქუჩი, ადგილზე მაქვს ურჭლებიც და მარილი გემოვნებით. Პირველი რასაც ვაკეთებ, ვიწყებ კვერცხის ათქვეფას და შემდეგ გადავდივარ ხორცის დამუშავებაზე. Როგორც გითხარით, დღეს ვიყენებ ქათმის ფილეს, ჭრით ხლათ და ვბეგვა კულინარიული ჩაქუჩით, რომ კიდევ უფრო დათხელდეს და დარბილდეს. ასევე დაბეგვილი ხორცი ძალიან მალე იწვება და უფრო რბილია, ვიდრე დაუბეგვავად იქნებოდა. Მიღებულ ფირფიტას ვავლებ ფქვილში, შემდეგ ათქვეფილ კვერცხში და ბოლოს საფანელში. Ფაზე ვასხამ ბლომად ზეთს და საშუალო ცეცხლზე ვწვავ, სულ რამდენიმე წუთით, სანამ ორივე მხრიდან კარგად ოქროსფრად არ შეიბრაწება. ცოტა ხნით ვდებ სამზარეულოს ქაღალდის ხელსაყოთზე, რათა ზეთისგან დაიწრიტოს და ორგანიზმმა ზედმეტი ცხიმი არ მიიღოს. რა თქმა უნდა, არ უნდა დაგვავიწყდეს ასევე მარილის მოყრა. Thank you.
emza schnitzel, zalien uhteba mohashuli kartopili, mohashuli brinji, da salatis purzlebi. Ase zalien uhteba limoni, romelic dama vizgda, da sheguizlia zemodan movatsurot, da ase ve tsivi kapkapa ludi. Ასეთი იყო ჩემი დღევანდელი შნიცელის ვიდეო, იმედი მაქვს მოგეწონათ ჩემი რეცეპტი და თუ ასეა აუცილებლად მოიწონეთ ჩემი ვიდეო, დააფიქსირეთ თქვენი აზრი კომენტარების ველში და ჯერ კიდევ ვისაც არ აქვს არხი გამოწერილი, ძალიან გამახარებთ თუ გამოიწერთ და ასევე შემომიერთდით Instagram-ზე, რადგანაც ყოველდღე იქ ვარ და თუ გააკეთებთ, რა თქმა უნდა, ჩემს რეცეპტებს, თუ გაიმეორებთ ან შნიცელის რეცეპტს, ძალიან გამეხარდება თუ გამომიგზავნით ხოლმე თქვენ სურათებს. Da, ჩვენ შევხვდებით ისევ ძალიან მალე, მე ამით დაგემშვიდობებით და დროებით.